საქართველოს რეპუტაცია და დასავლეთის მხარდაჭერა დამოკიდებულია მის უნარზე შეასრულოს დემოკრატიის წესები და პრინციპები. გავლენიანი ბრიტანული გამოცემა The Times-ი საქართველოს საპარლამენტო არჩევნებს სტატიას უძღვნის. იმისთვის, რომ ბატონმა სააკაშვილმა და მისმა შემცვლელებმა ისარგებლონ სრული მხარდაჭერით, მათ უნდა შემოგთავაზონ უფრო უკეთესი, ვიდრე მტკივნეული უკუსლო ავტორიტარიზმში და პოლიტიკურ კორუფციაში, წერს ბრიტანული გამოცემა. ყველაზე თვალშისაცემი კი ამ სტატიაში მისი პირველი აბზაცია, სადაც წერია, რომ რუზველტის ცნობილი გამოთქმა ის შეიძლება იყოს ძაღლიშვილი, მაგრამ ის ჩვენი ძაღლიშვილია დღევანდელ ეპოქაში შეუსაბამოა, რადგან ისეთი ლიდერები, რომლებიც უარყოფენ თავისუფლებას და ზღუდავენ დემოკრატიის, დემოკრატიული ქვეყნებისთვის მიუღებელია. Autocratiei და პოლიტიკური corupției scan sulis sanaslu, da sau leti sacar tolos heli suprebis can democratiei sa admi ert culeba sitos. Kauleni ani britanuli gamoce mai imedo nepsnom, kaukasi uri kwekrisum tauropis mimart europis politicur elitas mcire din doba jerki de ușercea. საქართველოსთვის დიდ პრობლემას წარმოადგენს მისი ტერიტორიული სიახლოვე და ურთიერთობა რუსეთთან. საქართველოს დემოკრატიულმა პრეზიდენტმა ბევრ რამეზე უნდა ინერვიულოს იმ საჭიროებების გარდა, რაც მის პატარა და ბობოქარ ქვეყანას ჭირდება. ერთ-ერთი მათგანი კი იმის ცოდნაა, თუ როდის უნდა წახვიდე. ამასთან არსებობს დასაბუთებული პრეტენზიები, რომ ხელისუფლება მმართველი პარტიისთვის ქულების დასაწერად მის მიერ მართულ მედიას და ადმინისტრაციულ რესურსს იყენებს. სახელისუფლებო წრეებში სტატიის შინაარსის მხოლოდ ის ნაწილი აღმოჩნდა ყურადსაღები, სადაც ოპოზიციურ გაერთიანებასა და მის შეძლებულ ლიდერზეა საუბარი. ჩემი აზრით ეს არის პრობლემა, რომელიც წარმოიშვა, მე კიდევ ერთხელ მეორებ, თქვათ მმართველ პარტიასა და ივანიშვილის კოალიციას შორის, მას შემდეგ რაც ივანიშვილი აი მუზარმაზარი თანხებით შემოვიდა პოლიტიკაში და შეგაჩნდა საფრთხე იმისა, რომ თქვათ აი სწორედ ამ დიდი თანხების გამოყენებით შესაძლოა შეიზღუდოს ამომრჩევლის უფლება, რომ მან გააკეთოს თავისუფალი არჩევანი. ბრიტანული გამოცემის შეფასებისას პოლიტიკოსები სტატიის ქვეტექსტებზე მიანიშნებენ, რომელიც ხელისუფლების არჩევანის სახით უდგას. რაოდენ ღრმადაც არ უნდა იყოს წასული ცოდვაში, დანაშაულში, გადარჩენის შანსი სასიკვდილო სარაცელზეც არსებობს. ამიტომ არც მიშა სააკაშვილი არ არის უიმედო. მასაც აქვს შანსი გამოვიდეს ამ ცვლილებებიდან და დაუბრუნოს საკუთარ ქვეყანას კანონიერი კონსტიტუციური რეჟიმი. პოლიტიკურ ანალიტიკოსებს გავლენიანი ბეშტური გამოცემის სტატიაზე ხელისუფლების მხრიდან სწორი ანალიზის მოლოდინი არ აქვს. Unde vă picrat romatuis, este განცხადებები curat საღები არ არის დეკლარაციის დონეზე მაინც. Imitor rom, tu gheșeu, ca da, ca un tipos, ca un cartel, ca un șamindel, ca un suplebis, ma kvende, ba, ma cak maot, se ti regort cu rapinire buli, da, mu kide bule bak, traundat cu anuț hueleptan, traundat cu anuț hueleptis, vizitișe, sa repanuț hueleptze, tavis, mosahle obisatuis, gasagonat. ქართული ხელისუფლების პოლიტიკური არჩევანის სახელმძღვანელოდ სტატიის ავტორ შეერთებული შტატების პრეზიდენტ ფრანკლინ დელანო რუზველტის წარუმატებელი გადაწყვეტილების მაგალითი მოყავს, რომელმაც სამხრეთ ამერიკელი დიქტატორი მხოლოდ პოლიტიკური ინტერესთა თანხვედრის გამო დაინდო. ეს შეიძლება იყოს ძაღლიშვილი, მაგრამ ის ჩვენი ძაღლიშვილია. ეს განწყობა იმ დროს იმ თავითვე წამგებიანი იყო და მართლაც არ ახდენდა დემოკრატიის წახალისებას იმ რეგიონში, სადაც დასავლეთს არასოდეს აპატიეს ორმაგი სტანდარტებით ლაპარაკი, ახლა ეს თითქმის შეუძლებელია. Stari არჩევანი რუზველტს დემოკრატიულმა სამყარომ მეოცე საუკუნეში არაპატია. 21 საუკუნეში კი Times-ი შეზღუდული დემოკრატიისა და თავისუფლების პირობებში ქართულ ხელისუფლებას დასავლეთის მხარდაჭერის მცირე შანსაც არ აძლევს.